მამუკა ხაზარაძე საკუთარი თავისგანი ადამიანის შექმნას ცდილობს, რაც სინამდვილეში არ არის. მე ვახშია, მაგრამ ეს როლი არ მოსწონს და ცდილობს თავი იმ ადამიანად გაასაღოს, ვინც ხალხზე ზრუნავს. ბავშვი, ბავშვი მე დავიტოვები. თაღლითია, მაგრამ არც ეს. სასამართლოს მიერ მისთვის დასაბუთებულად მინიჭებული სტატუსი არ მოსწონს. ამიტომაც ცდილობს პატიოსნებაზე გველაპარაკოს. თავი კეთილს ინდისიერ ადამიანად სურს გაასაღოს. ახალი ლიდერების, ცოცხალი იდეების, მოქმედების და ნამდვილი ალტერნატივის დროა. შენ გჭირდება თქვენი თანადგომა. ავანტიურისტია, ანაკლია ვერა აშენა, მაგრამ არც ამის აღიარება უნდა. ქვეყანას რომ წლები და მილიონობით შემოსავალი დააკარგვინა, ესეც პარიზის საერთაშორისო არბიტრაჟში მოახსენეს. საქართველოს ისევ თავად უჩივლა და ბიუჯეტიდან მილიარდ ნახევარი დოლარის მიღებას შეეცადა. მაგრამ ყველაფერი წააკო. ქველმოქმედება რო გაიძახის და წალენჯიხაში ასე დააუზებს აშენებს. ბავშვებზე ვზრუნავო აცხადებს და LGBT პროპაგანდის აკრძალვას მხარს არათუ არ უჭერს, არამედ აფინანსებს კიდეც არატრადიციული ცხოვრების პოპულარიზაციას. საკუთარი თავისგან ახალი ადამიანის შექმნა არ გამოუვიდა. პიარში ალბათ დიდი ფული დახარჯა. მაგრამ თანდათან მაინც გავიგეთ, რომ სინამდვილეში მე ვახშე, ავანტიურისტი, თაღლითი და მატყუარაა. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ახლა გაირკვა, რომ ის საკუთარ წარმომავლობასაც მალავს. ეს ასლან მიკრტიჩიანია, რომელიც ერევანში ცხოვრობს. ადრე მეცნიერ მუშაკი იყო. ქართული საზოგადოება მას არ იცნობს, თუმცა იცნობს ხაზარაძე. ისინი სისხლით ნათესავები არიან. მოგვიყევით ცოტა რამ თქვენს შესახებ. ვინ ხართ? სად ცხოვრობთ და რას საქმიანობთ? ასლან კრტჩიანი, დავიბადე ერევანში. ადრე მეცნიერ თანამშრომელი ვიყავი, ახლა სტიპენდიაზე ვცხოვრობ. რამდენადაც ვიცი, თქვენ მამუკა ხაზარაძის ნათესავი ხართ. დიახ, დედის ხაზით ნათესავები ვართ. შეხვედრილ ხართ მას? დიახ, მას შემდეგ 10 წელზე მეტი გავიდა. ნორმალური ურთიერთობები გვქონდა, თუმცა უკვე დიდი ხანია არ მინახავს. სტუმრადაც მოვიპატიჟე, მაგრამ მითხრეს ოდეს მე შევხვდებითო. როგორ ფიქრობთ, რატომ არასოდეს ყვება ხაზარაძე თავისი წარმომავლობისა და სომხური ფესვების შესახებ? ის ბურუსით მოცული ადამიანი იყო და ჩემთან გულახდილად არასოდეს საუბრობდა. ამას ყოველთვის უგრძნობდი. რას გულისხმობთ ბურუსით მოცულ ადამიანში? ბურუსით მოცული იმიტომ, რომ რამდენჯერმე ჩვენს წინაპრებზე, ჩვენი ოჯახის მეგობრებზე რაღაცები ვკითხე, მაგრამ არაფერს ყვებოდა. ყველაფერს თავის თავში იტოვებდა. მისთვის დახმარება გითხოვიათ? კი, შევეცადე. მაშინ ავად მყოფობდი და მკურნალობისთვის ფული დამჭირდა. მას ვთხოვე და არ მომცა. მას შემდეგ მასთან არც საუბარი მინდოდა და არც შეხვედრა. ვიცოდი, რომ საბანკო ბიზნესში იყო, მაგრამ მითხრა, რომ ფული არ აქვს. ვერ მოგცემო, გაუბრაზდი. დიახ, მამუკა ხაზარაძე სომხური წარმომავლობა და ფესვები აქვს. თუმცა ამ თემაზე საუბარი საკუთარ ნათესავებთანაც არ უყვარს. იმდენად არ უნდა, რომ მათთან კავშირიც გაწყვიტა. განსაცდელში ყოფნის დროსაც არ დაეხმარა. არადა მდიდარი ადამიანია, დიდ რესურსებს ფლობს. მაგრამ არ უნდა სომეხ ნათესავებთან მისი კავშირი სადმე მაინც დაფიქსირდეს. ახლაც გვითხრა, საიდან მოიტანეთ? არაფერი მსგავსი, ჩემში სომხური არაფერიაო. რატომ მალავ თქვენს წარმომავლობას, რო გითხრათ? რავშები? თქვენს წარმომავლობას რატომ? რას ნიშნავს ეს საკითხვა? ანუ ვიცით, რომ სომხური წარმომავლობა გაქვთ და გრცხვენიათ ამის აღარება? მაჩვენეთ საბუთი. ფაქტები მაქვს და გაჩვენებთ აუცილებლად. ეხა თქვენი დაბადების ადგილი და მოწმობა არ მოგვს. აბა ეს ანუ სომხები ხო ჩვენი მოძმეერი არიან, საუკეთესო ხალხი. რატომ გრცხვენიათ ამის აღიარება? რისი აღიარება? რომ სომხური წარმომავლობა გაქვთ. და საიდან მოიტანეთ ეს სომხური წარმომავლობა? ანუ უარყოფთ? რა მაგარი კითხვა რა? თქვენ ტაილანდელი ხართ? არა, მე ქართველი ვარ და არ მცხენია ამის აღიარება, რომ ქართველი ვარ. რა ქნა ეხა ამისაც რა გავაკეთო? გრცხვენიათ. ახლა გასაგებია, რატომ ამბობენ მისი ნათესავები ერევნიდან მასზე, რომ ის იდუმალებით მოცულია. არ უყვარს წინაპრებზე საუბარი და ნათესავებთან კონტაქტს გაურბის. არადა არც სამხურ წარმომავლობაშია რამე სათაკილო და არც სიმართლეში. მე ვერ წარმომიდგენია ადამიანი საკუთარ წარმომავლობას მალავდეს. ეს მეტყველებს პიროვნულ, არ ვიცი, ცალკე კომპლექსზე
ცალკე პრობლემაზე თვითონ ამ პიროვნების ნებისმიერი წარმომადგენელი, რომელიც თავის წარსულზე, თავის ფესვებზე, თავის ისტორიაზე, თავის გენეტიკაზე უარს იტყვის, რა თქმა უნდა, ეს იმერის შეურაცხყოფა. საქართველოს თბილისის ისტორიაში რამ ხელა მნიშვნელოვან როლს ასრულებდნენ ეთნიკური წარმომავლობის სომხები და შენ ამ დროს ხარ მათი წარმომადგენელი და არ ვიცი, ნუ აი რა საბაბი, რა მიზეზი უნდა იყოს, რომ ადამიანმა ეს უარყო. როგორ შეიძლება კაცმა დამალო საკუთარი წარმოშობა? ალბათ დაკომპლექსებული კაცია, კომპლექსი აქვს ამისა, რომ მას რაღაცეები ცუდად მიაჩნია და საკუთარი თავისათვის დამამცირებლად მიაჩნია და თავად რომ არის დამამცირებელი, გნებავთ ქართველი ხალხისა და გნებავთ სომეხიერისათვის, ეს მას ვერ გაუცნობიერებია. თავის სამარცხვინო საქციელებს, რომელიც ჩამოვთვალე, კიდევ ერთი სამარცხვინო დაამატა და მისგან ეს გასაკვირი არ არის. მოკლედ, მამუკა ხაზარაძე საკუთარ თავს არ აღიარებს. ის რაც არის, იმაზე უარს ამბობს. და რაც არ არის, იმას ვერც იმიჯად ირგებს და ვერც ავტორიტეტად.